საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო ჰიდროგრაფიული სამსახურის სინოპტიკური განყოფილების ცნობით, ჰაერის ტემპერატურა 3 დღის მანძილზე დაბალი იქნება. ამასთან მოსალოდნელია ქარის გაძლიერება. წინასწარი მონაცემებით 12 დეკემბრამდე ნალექიანი ამინდები შენარჩუნდება. 3 დღის განმავლობაში ფოთის სანაპირო ზოლში ნალექიანი ამინდები ველოდება. დღეს დაფიქსირდა ჰაერის ტემპერატურა 2-4 გრადუსი. ღამით იქნება 0 გრადუსი, დროგამოშვებით მოსალოდნელია ნალექი. ხოლო ხვალ დილით ქარი შეიძლება მართულებას, იქროლებს მთელი დღის განმავლობაში აღმოსავლეთის ქარი, ტემპერატურა იქნება 1-3 გრადუსი, ხოლო ღამით იქნება 3-5 გრადუსი. ის ასევე დღის მეორე ნახევარში და ღამით დროგამოშვებით ნალექია მოსალოდნელი. ბათში შეიცვლება დასავლეთის ქარი, შეიცვლება მიმართულებას, იქროლებს დასავლეთის ქარი 7-12 მეტრი წამში, საღამოს და ღამით იქნება გაძლიერება, დაქროლვა იქნება 20 მეტრ წამამდე, ტემპერატურა იქნება მოსალოდნელი 3-5 გრადუსი, ღამით იქნება 6-8 გრადუსი, დროგამოშვებით ისევ იწვიმებს. წინასწარი ინფორმაციით სინოპტიკოსები თვის ბოლოს თოვს არ გამორიცხავენ და შესაძლოა შაშანდელის მსგავსად წელსაც საახალწლოდ მოთოვოს.